მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ვიდეო მიმოხილვას მორიგ ბიუჯეტურ action კამერაზე. ალბათ გახსოვთ წინა ვიდეო მიმოხილვა ჩვენ განვიხილეთ Apeman-ის action კამერა და დღეს გვაქვს აი ესეთი მშვენიერი, ეს უფრო ბიუჯეტურია მეგობრებო, ეს კამერა აქვს სულ რაღაც $50, G-Sun-ის ესეთი მშვენიერი action კამერა 4K. ნუ ამას მე დავტესტავთ რა თქმა უნდა. ნუ Apeman-ში საწერია 4K, მაგრამ თქვენ თვითონ ნახეთ ტესტის დროს რომ ნუ ვერ უმკლავდება 4K-ს და ნახოთ, შეიძლება ეს კამერა გაუმკლავდეს, მაგრამ რაღაც საკაც არ მგონია. ნუ მოდით ტრადიციულად გავყვეთ, ასე ვთქვათ, 5-ის მიმოხილვას, ანუ აქ არის ყველა მისი მახასიათებლები მეგობრებო, აი აქ მისი, ასე ვთქვათ, არ ვიცი კამერაზე ჩანს თუ არა ხა კარგად, იმიტომ რომ ირეკლავს. ნუ აქ არის 16 მეგაპიქსელი, 4K 30 FPS-ში, 170 გრადუსი გაშლის კუთხე, Wi-Fi მხარდაჭერა და ნუ რა თქმა უნდა დისპლეი ორინჩიანი და მისი აქსესუარები, რა თქმა უნდა, aquabox-ი და 1000 სამაგრები, რა თქმა უნდა, დამტენი და ნუ თვითონ ელემენტი. და კარგით. მოვჭდე ხა 5-ის ასე ვთქვათ, განხილვას და აქ უკან კიდე დეტალებში არის მისი მახასიათებლები, მეგობრებო, ანუ 1080p 60 fps-ში და ასე შემდეგ. კარგით, მოდით გავხსნათ 5. ნუ 5 კომპაქტურია, რაღაცით GoPro-s 5-ს კი გავს. Form factor-ით, ანუ ესეთი ფორმის 5-ია იქაც. და მოდით ვნახოთ. ჯობია თუ არა კომპლექტაციით Apeman-ს. გახსოვთ ალბათ Apeman-ს ძალიან დიდარი კომპლექტაცია ჰქონდა. და ვნახოთ. მაგრამ არ დაგვაუწყდეს მეგობრებო, რომ ეს კამერა ღირს $20-ით იაფი, ვიდრე ჩვენი Apeman-ის კამერა. მაგრამ რაღაც არ გამოვიდა. ოპა, ესეც ესე. ნუ ესე გამოვიდა. გამოვაცურეთ, ეს გადავუთვალეთ გვერდზე, ესე. იმენა iPhone-ია მეგობრებო, ნახეთ. ოპა. აჰა, ნუ ესეც გადავუთვალეთ გვერდზე. და დევს აი ესე. აი ესე დევს ორი განყოფილებაა, 1, 2 და ნუ თვითონ კამერა შუაში. aquabox-ში. ნუ გადავუთვალეთ კამერა გვერდზე ჯერჯერობით, დროებით და გამიხილოთ მისი კომპლექტაცია მეგობრებო. ესე იგი. მოდით ჯობია რაკურსი შევცვალოთ. ჩემი აზრით ესე ჯობია და ნუ დაგიბრუნდებით. მოგეთ მეგობრებო, მოდით ახლა შევუდგეთ ჩვენი კომპლექტაციის, ასე ვთქვათ, მიმოხილვას, ვნახოთ რა მოყვება ამ მშვენიერ კამერას. და მოკლედ შევუდგეთ, მოდით გავხსნათ ჯერ პატარა 5, სიმართლე რომ გითხრათ, მე უკვე გავხსენი ეს ორივე 5 მეგობრებო, გადავავლე თვალი რა დევს, ასე შემდეგ და ახლა უკვე თქვენთან ერთად ახლიდან ვნახოთ და გაჩვენებთ თუ რა კომპლექტაცია აქვს ჩვენს კამერას. ნუ ესეთი მანჟეტი მოყვება მეგობრებო, თუ შეიძლება ესე დავარქოთ ამას. ნუ ესეთი ფხრიტზე არის ეს, ამას მე გაჩვენებთ ვისთვისაც არის, გადავდოთ გვერდზე. ნუ აქ ისევ ესეთი სტანდარტული სამაგრებია მეგობრებო, როგორც Apeman-ის კამერაში იყო, კამერის კომპლექტაციაში იყო. ნუ ესეც ფხრიწიანი სამაგრებია. ესე. ნუ ეს სტანდარტულად aquabox-ის უკანა ხარე, სათადარიგო, ეს ძალიან კარგია რომ მოყვება. ესეც გადავდოთ. მაგრამ ნუ აქ სახესხვაობა გვაქვს მეგობრებო, მინდა აღნიშნო, აი ყურეთ. ნუ ეს არის გახსნილი უკანა მხარით და თვითონ კამერას მე გაჩვენებთ, რაც კამერის aquabox-ში არის თვითონ. აი აქ მოდით ახლა გაჩვენებთ, მაგრამ მიხვდეთ. ასაც უნდა. ანუ აი ყურეთ. ანუ აი აქ თვითონ კამერას რაც აქვს თვითონ დაყენებული, ანუ აქ არის ჭრილის გარეშე, ეს იმისათვის რომ წყალქვეშ, ასე ვთქვათ, ჩავიდეთ, დაივინგი რამე ხოვაზე ხარ და აქ არის უკვე გახსნილი უკანა კედლით, ეს იმიტომ რომ ნუ ხმა შედარებით კარგად ჩაიწეროს aquabox-ში ყოფმა კამერა, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ aquabox-ში ხმა ძალიან ცუდად იწერება და ასე რომ ეს გაითვალისწინოთ მეგობრებო. კარგით, მოდით გადავდოთ ჯერჯერობით კამერა გვერდზე და გავაგზავნოთ ჩვენი კომპლექტაციის მიმოხილვა. ესე იგი, აქ გვაქვს აი ესეთი ტროსი მეგობრებო, სტანდარტული ესეთი ტროსი, როგორც იყო Apeman-ში, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საწმენდი ჩვენი კამერის და ნუ ესეთი სტიკერები. სტანდარტული ესეც. გადავდოთ ესე გვერდზე. ნუ ეს ზიპები, სტანდარტული ზიპები. ალბათ ხვდებით ხო ზიპების ასვეძახი, ანუ უაზრო. ესეც გადავდოთ. ნუ ხამუთები იგივე რა, ანუ ეს. მე ზიპებს ვეძახი მეგობრებო, მოკლედ ამას. ხამუთები და ნუ სტანდარტული micro USB
სატენი მოწყობილობა, მეგობრებო, ესეთი სტანდარტული არანაირი განსაკუთრებული არაფერი ისეთი, ჩვეულებრივი სტანდარტული USB. კარგი. პატარა ყუთში მეტი აღარაფერი აღარ დევს, გადავდოთ გვერდზე და ეხლა გადავიდეთ უკვე დიდ ყუთზე. აქ უფრო შედარებით, რა თქმა უნდა, უფრო ბევრი რამეა და დავიწყოთ. ნუ პირველ რიგში აქ ხდება ელემენტი, მეგობრებო. ორი ელემენტი მოყვება, ნუ ერთი კამერაში დევს და მეორე თვითონ კომპლექტაციაში. მე თავიდან მეგონა რომ მარტო ერთი ელემენტი იყო, მაგრამ არა. აი ესეთი მშვენიერი 1050 მAh-იანი ესეც, როგორც ჩვენს კამერაშია. მოკლედ ესეთი ელემენტი, ეს გადავდოთ. ნუ ესეთი შტატივზე სამაგრი სტანდარტული ესეც, როგორც Apeman-ში იყო. ნუ ზუსტად იგივე ერთ-ერთში არის, მეგობრებო, კომპლექტაცია Apeman-ის და ნუ ჩვენი ამ მშვენიერი კამერის. ეს ყველანაირი სამაგრები, თავისი სტიკერები, თქვენით მისაკრობებით, მეგობრებო, აი უამრავია ნებისმიერი დანიშნულებისთვის. და ნახეთ, აი ერთი სახესხვაობა, მეგობრებო, Apeman-ისგან განსხვავებით, ეს არის უკვე სამართავი, ასე ვთქვათ, დისტანციური მართვის მოწყობილობა, ეგრეთ წოდებული პულტი. აქედან შეგვიძლია ვიდეო გაუშვათ ჩაწერაზე და ნუ გადავიღოთ ფოტოები, როგორც ხედავთ, აღნიშნული არის ფოტო-ვიდეო, ასე ვთქვათ, ხილაკებით. აი როგორც ხედავთ, უკვე მუშაობს. და მოკლედ გადავდოთ ესე გვერდზე. რა ჩამივარდა. უაზე ხართ. სიო, ეგა. ნუ ეს სამაგრები გადავდოთ, ძალიან ბევრი რამეა, მოკლედ მეგობრებო, ძალიან. ასე რომ ყველა დანიშნულებას თავს გააქმნებს. ნუ ესეთი კიდე სამაგრები, ეს ტანსაცმელზე ან სადმე მისამაგრებელი, აი ესეთი შვენიერი სამაგრი. ნუ ეს შტატივზე დასამაგრებელი და ეს უკვე თვითონ ჩვენს ბაიკზე, აი ესეთი სამაგრი. ნუ ეს საჭეზე შეგვიძლია დავამატო, საჭეზე ხა მაინც ტრიალი რაღაც სხვას ხარ. ეს უფრო ბაიკზე არის, მეგობრებო. ბაიკზე მისამაგრებელია, ესეთი მშვენიერი, ასე ვთქვათ, ვიდეოების გადასაღებად. კარგით, მოკლედ სულ ეს იყო ჩვენი კომპლექტაცია, აი ყუთში აღარაფერი აღარ არის, როგორც ხედავთ. და ნუ აქაც ძალიან დიდარი, ასე ვთქვათ, აქსესუარებია, მეგობრებო. ძალიან დიდი არჩევანი აქსესუარების და ეს არის ძალიან კარგი. და მოდით ახლა გადავიდეთ ჩვენს კამერაზე. როგორც ხედავთ, დევს აკვაბოქსში. ნუ რა თქმა უნდა, ახლა ეს კამერა მე ამოვიღე. უაზე ხარ და ესეთი აკვაბოქსია, მეგობრებო, GoPro-s აკვაბოქს ძალიან გავს, აი ხა მოდით შევადაროთ. ნუ ეს თვითონ ზედა ჩამკეტი ძალიან გავს, ერთ-ერთშია, მეგობრებო, როგორც ხედავთ. აი ესე, ნუ ზომი ცოტა დიდია, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ამ კამერის. მაგრამ ნუ საერთო ჯამში ერთნაირია. აი ესე. კარგით, გადავდოთ ახლა GoPro გვერდზე და ამოვიღოთ ჩვენი შვენიერი კამერა. და მოდით, მეგობრებო, გადავიდეთ ახლა ვიზუალურ დათვალიერებაზე. აი როგორც ხედავთ, გამოიყურება სტანდარტულად, როგორც შეეფერება action კამერებს, ესეთი სტანდარტული ფორმის, ზომის კამერაა. შვენიერი, სიმპათიური და მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, მეგობრებო, აი ამ პატარა პანელის შესახებ. ეს არის ძალიან კარგი რაღაც, ანუ ეს გვატყობინებს ჩვენ თუ რა ფორმატში ვიღებთ, Full HD იქნება ეს 2K თუ 4K და ნუ აქ არის რა თქმა უნდა ჩვენი ვიდეოს, ასე ვთქვათ, წამზომი ჩართული და გვატყობინებს თუ რამდენი ხანი გადავიდეთ. ნუ ხო ხვდებით, სტანდარტული პანელია, მოკლედ მეგობრებო, მას მე კიდე გაჩვენებთ რა თქმა უნდა, რომ ჩავთავთ ჩვენს კამერას. ნუ აქ ჩვენი 4K ამაყობენ მოკლედ ამ 4K-ად. ძალიან მაინტერესებს, მეგობრებო, პირადად თუ როგორ იღებს ეს კამერა 4K-ს. ნახოთ, ნუ ეს ჩართვის ღილაკი, აქეთ სტანდარტული მენიუში ნავიგაციისთვის ორი ღილაკი, მეგობრებო, აი ესე გამოიყურება. შვენიერი უკან 2 ინჩიანი LCD, ასე ვთქვათ, პატარა ეკრანი. აქეთ HD out-ი, ანუ ეს არის თუ არ ვცდები ჩვენს ტელევიზორებზე, რომ გამოვიყვანოთ, ასე ვთქვათ, გამოსახულება რომ გადავიტანოთ უფრო სწორედ და ეს არის უკვე სტანდარტული დამტენი micro USB. და აქ არის აი ესეთი SD ბარათის ბუდე, რომელიც უკვე მე ჩავდე. აი ესეთი მაქსიმალური ზომა, მეგობრებო, შეგვიძლია ჩავდოთ 64.
ну ინსტრუქციაში ესე უწერია მეგობრებო, მაქსიმალური ასე ვთქვათ. თავსებადობა ამ კამერასთან აქვს 64 გიგაბაიტიან SD ბარაც. აი ესე, მოდით ახლა უკვე ჩავთოთ, ну კიდე ერთი ღილაკი გამომჩა, აი აქ მაღლა არის. ესეთი გადაღების ღილაკი ეგრეთ წოდებული. ასევე ეს ემსახურება მენიუში ნავიგაციის დროს დათანხმების ღილაკს, ანუ OK, აი აწერია კიდეც. აქვე გვერდზე არის პატარა ინდიკატორი, რომელიც გვატყობინებს, რომ კამერა იწერს ვიდეოს და ну ინდიკატორები გვაქვს კიდე აი აქ ორი ცალი. აი მოდით ახლა გაჩვენებთ, ირთვება. აი ესე. აქ რაღაც ну აი როგორც ხედავთ მეგობრებო ეგრევე აქ გამოტანილი არის ყველა ინფორმაცია არ ვიცი ხა კამერა როგორ გადმოსცემს ამას შეიძლება იმიტომ რომ ну მინდა გითხრათ რომ რაღაც ცოტა არ იყოს ძალიან უხარისხო ეკრანია მეგობრებო რაღაც აი ისე გადადის გამოსახულება რომ კამერა კი არა მეც ვერ ხედავთ ესიურად ამ ძალიან რაღაც დაბალი გარჩევადობის ეკრანია მეგობრებო აი ესეთი დახრის კუთხით უფრო კარგად ჩანს ყველაფერი ვიდრე პირდაპირ უყურებ ну რაღაც უცნაური ეკრანია მაგრამ ну ასე თუ ისე ჩანს ყველაფერი მოკლედ აი ესე აქ აი როგორც ხედავთ დაყენებულია სტანდარტული გაფართოება მეგობრებო Full HD 60 FPS და ну აქ ნაჩვენებია გვერდზე ჩვენი SD ბარათის მოცულობა როგორც ხედავთ 56 გიგაბაიტი აქ არის ელემენტის ინდიკატორი არ ვიცი მეგობრებო კიდევ ერთხელ ვიმეორებ თუ არ ჩანს მემაპატიეთ იმიტომ რომ ეკრანი ნამდვილად რაღაც ძალიან უცნაური ხარისხის არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ მაგრამ მენიუს მე მაინც გაჩვენებთ მეგობრებო იმედია გაარჩევთ რაღაც აი აქ როგორც გითხარით ინდიკატორია ესე კარგით მოდით ახლა უცებ გადაურბინოთ მენიუს გაჩვენებთ რომ წარმოდგენა გქონდეთ მაინც აი ესე და აქედან ხდება უკვე ნავიგაცია როგორც გითხარით მოდით შევიდეთ ну რუსულ ენაზე მაქვს დაყენებული მეგობრებო მაგრამ სურვილი სამეფ შეგიძლიათ ინგლისურ ენაზეც გადაიყვანოთ ინგლისურ ენაზე უფრო სწორედ აი აქედან ხდება ხარისხის აწევა მოდი დავიწყოთ მინიმალურიდან მინიმალური აქ არის 720p 30 fps აი ესე და ნუ მაქსიმალური არის 4K 30 fps ნუ ამას მე ვნახავთ როგორ იღებს Full HD-ს და 4K-ს და ერთად გამოვიტანოთ დასკვნა ნუ ესე მოდით გადავიდეთ სხვა განყოფილებაში ну აქედან ხდება უკვე ფოტო, ასე ვთქვათ, პარამეტრების დაყენება, 16 მეგაპიქსელია ამ ჩვენს კამერას გაფართოება. აქედან ხდება ტაიმერის დაყენება, ავტომატური სურათის გადაღება, ну ასე შემდეგ, ყველანაირი ფუნქცია აქვს, მოკლედ ასე უნდა კონდეს, მაგრამ ერთი რაც შევამჩნია მეგობრებო ამ კამერას, ერთი მინუსი ის არის, რომ აქედან ვერ ვცვლით ჩვენ გაშლის კუთხეს. ანუ აქ არის სტანდარტული 170 გრადუსი გაშლის კუთხე და მეტი არ იცვლება. ეს ეპმანში არ იყო ესე. ეპმანში იქ იცვლებოდა, რამოდენიმე ვარიაცია ჰქონდა ჩვენ გაშლის კუთხის შეცვლის, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ამ კამერაში არ არის ეს შესაძლებლობა. ნუ ეს ძალიან ცუდია. ვიღაცისთვის შეიძლება ეს მინუსიც კი იყოს, მეგობრებო, ასე რომ გაითვალისწინეთ. ხო, გადავიდეთ შემდეგზე, აქ უკვე ხდება დაყენება Wi-Fi რეჟიმის, ICO-ს პარამეტრები, ISO-ს უფრო სწორედ. ნუ ეს ძალიან ვერ ვერკვევი მეგობრებო მოკლედ ამ რაღაც დეტალებში და ასე რომ ნუ ვინც ერკვევით მე თქვენთონ ვინც იყიდით ამ კამერას თქვენთონ მე გაარკვევთ ნუ უბრალოდ მე გაჩვენებთ რომ ასე თუ ისე მეტნაკლებად წარმოდგენა გქონდეთ მეგობრებო ამ კამერის მენიუზე და აქ მოდით ახლა და ნუ აქედან ხდება უკვე სისტემური პარამეტრები აქედან იცვლება ენა ვაყენებთ ასე თქვათ რიცხვ თარიღს და ასე შემდეგ აქედან ასევე ხდება SD ბარათის რესეტი ანუ ფორმატირება, ასე რომ ვთქვათ. და აქედან შეგვიძლია ვნახოთ ჩვენი კამერის პროგრამის ვერსია, თუ რა პროგრამა წერია აქ. ახლდება თუ არა არ ვიცი, აპდეიტი უკეთდება თუ არა, მაგრამ ნუ მოკლედ აი ესე ხდება. ნუ ვიცი ახლა არ ჩანს კარგად, მეგობრებო, მაგრამ ნუ მაინც ვცდილობ რომ რაღაცნაირად მაინც გადმოგცეთ მენიუს, ასე ვთქვათ, თავისებურება, როგორ გამოიყურება ეს ყველაფერი. ნუ აი როგორც გითხარით მეგობრებო, აი ეს პანელი, აი მოდით გავუშვათ ახლა. ნუ აქ ჯერ პირველ რიგში ეგრევე დრო არის, ანუ საათს გვიჩვენებს. აი ესე. გვაჩვენებს რომ დაყენებული არის ვიდეო რეჟიმი. არ ვიცი ხა რამდენად ჩანს. კი, ჩანს, აი ახლა ჩანს. და მოდით ახლა გავუშვათ ჩაწერაზე.
და როგორც ხედავთ, უკვე დაიწყო ჩვენი ვიდეოს ათვლის, ასე ვთქვათ, წამები წავიდა რა, ანუ 6 წამი, 7 წამი. და ეს ძალიან კარგია, მეგობრებო. და ახლა აქვე გაჩვენებთ ჩვენი, სად არის ჩვენი პულტის ფუნქციონალობას და დანიშნულებას. აი ესე. კარგით, მოდით ეს გავთიშოთ. ანუ მივხვდით, იმედია მივხვდით მეგობრებო აი ამ პატარა პანელის დანიშნულებას. ეხლა უკვე აი ამ მანჟეთს გავუკეთებ ჩვენს შვენიერ, ასე ვთქვათ, დისტანციური მართვის მოწყობილობას და დაგიბრუნდეთ. ესე იგი მეგობრებო, აი ესე გამოიყურება უკვე ჩვენი, ასე ვთქვათ, მოდი პულტი დავარქვათ რა, პულტი. აი ესეთი, აი ესე გამოიყურება თავისი მანჟეტით. ეს შეგვიძლია სრულისაბერად შეგვიძლია აი ეს დავამაყროთ საათივით ხელზე, ნუ ეხლა მე ამას არ დავიწყებ ეს აკეთებას, მაგრამ ნუ მოკლედ ხომ მივხვდით. აი ესე. და ნუ სიტყვაზე სადმე თუ გვაქვს ჩვენი კამერა ან შტატივზე სადმე მოშორებით, ან სადმე ისეთ ადგილას, შეგვიძლია აქედან მარტივად, აი ხა უყურეთ. ეს დავაყენებ. ნუ ხმა გაიგეთ ალბათ, ხო? ანუ ეხლა გადაიღო სურათი, აი, მოიცადეთ ეცუდ. აი ესეთი ხმა აქვს. და აქედან შეგვიძლია ასევე, რა თქმა უნდა, ვიდეო რეჟიმზეც გადავთოთ. როგორც ხედავთ, უკვე წავიდა. ჩაწერა. აქედან შეგვიძლია დაპაუზება, რა თქმა უნდა. და გაგრძელება. აი ესე. ნუ ძალიან კარგი რაღაცაა, მეგობრებო, სასიამოვნოა, რომ ესეთი რაღაც მოყვება $50 კამერას, ასე რომ პლუსი. ეს ნამდვილად პლუსია. მოდით ახლა შევადაროთ, მეგობრებო, GoPro-ს და რა თქმა უნდა, Ape Man-ს, რომ მაინც ზომებში წარმოდგენა გქონდეთ, ასე თუ ისე. რა ხდება და ასე შემდეგ. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან გაინტერესებთ. ნუ ეს ჩვენი Ape Man-ის კამერა ალბათ გახსოვთ, ვისაც არ გაქვთ ნანახი, ამის მიმოხილვა აუცილებლად ნახეთ, დევს, რა თქმა უნდა, ჩემს არხზე. და მოდით ახლა ამოვიღოთ აკვაბოქსიდან და შევადაროთ უკვე ზომები, მეგობრებო. ნუ აი სამივე კამერა აქ არის. აი ესე დავდოთ, მოდით. და მოდით ჯერ პირველ რიგში შევადაროთ Ape Man-ს. როგორც ხედავთ, Ape Man-ში არ გვაქვს ჩვენ აი ეს პატარა პანელი. ასევე ნუ ეს ლინზაც განსხვავდება, რა თქმა უნდა, უფრო წინ გამოწეულია ჩვენი ლინზა. აი როგორ გაჩვენოთ ხა არ ვიცი. აი ესე ჩანს, აი ნახეთ. Ape Man-ში ცოტა პატარაა. მაგრამ G-Sun-ში თუ არ ვწდები ესე ქვია, ხო? კი, G-Sun-ში არის აი ესეთი. ცოტა წამოწეული წინ. აი ესე. ნუ Ape Man-ი ცოტა, ასე ვთქვათ, განიერია, ნუ სისქეში ცოტა დიდია. მაგრამ ნუ სამართავი ღილაკები, ასევე ნუ ელემენტის ჩადება, ამოღება, SD ბარათის ბუდე, ყველაფერი არის ერთი და იგივე. ყველაფერი არის ერთი ერთში, მეგობრებო, აი ესე გამოიყურება. და მოდით შევადაროთ ხა GoPro-ს. აი ესე. GoPro-ს აქ გვერდზე აღარ აქვს სამართავი ღილაკები. ნუ GoPro ყველაზე თხელია ამ ორ კამერას შორის, ასე რომ ვთქვათ. ესე მეგობრებო. კარგით. მოკლედ მოვჩეთ ამ შედარებას. ალბათ მივხვდით მეტნაკლებად, მეგობრებო, ამ კამერის ზომებს და მოდით ახლა რაც არ მიჩვენებია თქვენთვის, მოდით გამოვთოთ ახლა კამერა და გაჩვენებთ, ანუ როგორ უნდა ჩავდოთ, ასე ვთქვათ, ელემენტი ჩვენს კამერაში. ნუ ხდება ეს ძალიან მარტივად. აი აქ იდება. აი ესე. აქ მეორე ელემენტი უკვე, როგორც გითხარით. აი ესეთი ორი ერთნაირი. კიდევ ერთხელ გავუმეორდები და გეტყვით, რომ არის 1050 მAh-იანი ორი ცალი ელემენტი. ესეც ძალიან კარგია, მეგობრებო. ნუ GoPro-ს თუ დაიწყებს უკვე ამ ორ ელემენტის ჩადებას კომპლექტაციაში, ძალიან კარგი იქნება, მეგობრებო. ალბათ ბევრმა თქვენგან მაიცით, რომ GoPro-ს მოყვება მარტო ერთი და აქსესუარები არც თუ ისე ბევრი, მაგრამ ღირს არ ვიცი რაღაც. ამ კამერებთან შედარებით რაღაც სასწაული თანხა, ნუ ხარისხი შესაბამისი აქვს, რა თქმა უნდა, მეგობრებო, ნუ მაგრამ მაინც. კარგით, მეგობრებო, მოკლედ მოვჩეთ ახლა ამ დათვალიერებას, ყუთის აქსესუარების მიმოხილვას და რაც ყველაზე მთავარია, ახლა უკვე გადავიდეთ ჩვენი კამერის ვიდეო ტესტზე და მოდით ახლა დავურთოთ, რა თქმა უნდა, ჩვენს მიმოხილვას ამ კამერით გადაღებული ვიდეო მასალა
და უკვე გამოვიტანოთ საბოლოო დასკვნა ამ კამერაზე, ღირს თუ არა ნამდვილად ეს კამერა $50 და ღირს თუ არა რა თქმა უნდა ამ კამერის შეძენა. კარგით მეგობრებო, გადავიდეთ ახლა ჩვენს ვიდეო მასალაზე და დაგიბრუნდებით უკვე საბოლოო შეჯამებით. წავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, ახლა ვიმყოფებით ჩვენ ვაკის პარკში. და მოდით დავტესტოთ ჩვენი კამერა. ახლა ჯერ დავტესტოთ Full HD რეჟიმში, Full HD გაფართოებაში და ნახოთ ხმად შეაფასეთ როგორ იქნება ხმას. იმედია რომ სათანადო დონეზე იქნება ჩვენი კამერის ხარისხი, როგორც გადაღების ასევე ხმის. მოდი ახლა ნახოთ, გავიაროთ ცოტა და შევაფასოთ. მე მგონი კარგი უნდა იყოს. რამოდენიმე ასე თქვა ცუდი გავიაროთ და მე უკვე 4K-ში დავტესტოთ. მაგრამ უკვე წინასწარ ვიცი რომ 4K ვერ იქნება მაინც კარგი მეგობრებო, რა ხოვაზე ხარ. ჰოპ. მოდი შადრევანთან მივიდეთ. არასწორი ძაღლები. ზარი არა, ფეხს არ მომაჭავს კარი. აი ეს. ზარი არა. ეხლა მეგობრებო, მოდით გადავიდეთ 4K ჩაწერის რეჟიმზე და ვნახოთ როგორ გაათმოსავს. ეს ჩვენი 4K მეგობრებო, მაგრამ უკვე კამერას ეთყობა რომ ჭედავს, ანუ წეღან კამერის ასე ვთქვათ დისპლეიზე ვნახე რასაც ვიღებდი და ჭედავს როგორც ეიფმენში იყო, იგივე შედეგი გვაქვს აქაც 4K გადაღებაში სამწუხაროდ. მაგრამ მოდით მაინც ცოტა გავიაროთ და გავტესტოთ ჩვენი 4K მაინც, რომ დავწმინდეთ მართლა ესეა თუ არა. წავედით ისე შადრევანთან მივიდეთ. ნახოთ. არა, 4K-ს ვერ ქაჩავს მეგობრებო. ბიუჯეტური კამერები 4K-ს ნამდვილად ვერ ქაჩავს. შანსი არა. ეხლა მედის ჩაწერა მეგობრებო 4K 30 FPS. მაგრამ აქ 30 კი არა, სადღაც ალბათ 15-20 FPS-ია ისე ჭედავს. ესე სტაბილიზაცია კარგად მეგობრებო, შეიძლება ეხა პატარა ასე ვთქვათ ხარვეზები გქონდეს ამ მხრივ ვიდეოს, მაგრამ რომ იცოდეთ სტაბილიზაცია ამ კამერაში არ არის. ასე რომ დიდი პრობლემა ეს არ არის, მაგრამ მაინც გითხარით. აი ესე. აჰა. მოკლედ მეგობრებო, მოდით ახლა შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი ვიდეო მიმოხილვა აი ამ კამერაზე და თქვენ თვითონ ნახეთ ამ კამერით გადაღებული ვიდეო მასალა, როგორც Full HD 60 FPS-ში, ასევე 4K 30 FPS-ში, მაგრამ გამართლა მეგობრებო ჩემი ვარაუდი, რომ ვამბობდი თქვენ ვიდეოს დასაწყისში, რომ ეს კამერა 4K-ს ვერ გადაიღებს კარგად თქო, როგორც ეიფმანში იყო, ანუ რატო აწერენ ამ 4K-ს, არ ვიცი. არ იღებს ფიზიკურად არ შეუძლია ამ კამერას 4K-ში გადაღება, მაგრამ ეს მარკეტინგული სვლა არის ალბათ და დაიმახსოვრეთ მეგობრებო, რომ ამ ფასის სეგმენტში თქვენ ვერ იყიდით 4K კამერას, იცოდეთ რომ ყველა ამ ფასში ნებისმიერი მოდელი რაც კი არის, ყველა გაჭედავს და თქვენ თვითონ ნახეთ თუ როგორ ჭედავდა 4K-ს, 30 FPS-ი კი არა, ვიდეოში ვთქვი, რომ მანდ იყო 15-20 FPS-ი მაქსიმუმ. ასე რომ მეგობრებო, ეს გაითვალისწინეთ. მაგრამ აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ეს კამერა ხის $50 მეგობრებო და ამ ფასში ჩვენ ვიღებთ აი ესეთ კამერას, მდიდარ კომპლექტაციას, Aquabox რა თქმა უნდა, აი ესეთ დისტანციური მართვის მოწყობილობას, ესეთ მშვენიერს და რა ვიცი, Full HD-ს რაც შეეხება მეგობრებო, საშუალო დონეზეა მეგობრებო, რაც ამ ფასის კამერებისგან არის მოსალოდნელი ის ხარისხია, სასწაული ნამდვილად არ არის. ხმას რაც შეეხება, შეიძლება უკეთესიც ყოფილიყო, სიმართლე გითხრათ, ხმა არ მომეწონა, საშუალოზე ოდნავ დაბლა იყო ამ კამერის ხმა, ჩაწერის ხმა და ეს ცოტა არ იყოს ცუდია.
ასე რომ მეგობრებო, ამით მოვჭეთ, იმედია დაგეხმარებათ ეს ვიდეო თქვენთვის სასურველი კამერის შეძენაში და იმედია რაღაც წარმოდგენა მაინც შეგიქმნით მეგობრებო ბიუჯეტურ, ასე ვთქვათ, კამერებზე. მოკლედ, დიდი მადლობა ყველას, ვისაც შეძენა მოგინდებათ, ან დეტალურად მოგინდებათ ამ კამერის პარამეტრების და ასე შემდეგ რაღაც ინფორმაციის გაცნობა. რა თქმა უნდა, ამ კამერის Amazon-ის links დავტოვებ ამ ვიდეოს აღწერაში, გადადით, გაეცანით და სრულისამებრ გამოიწერეთ თუ მოგინდებათ. და მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.